სანდრო, გულშემატკივრობას შევეხეთ და ჩვენ გემოვნებას და ალბათ ბევრი წელია უკვე კალათბურთს უყურებ, ხომ თავისთავად დიდი შანსით? ბავშვობიდან. ბავშვობიდან. ოკეი, ხო. არა, ანუ ეს რატო ვიკითხე, იმიტომ რომ მაგალითად გოგა ყავდა ჩვენ აქ სტუმრად გეცოდინებან, ახალდი ალბათ და გოგამ 15 წლის ასაკში დაიწყო, ამიტომ ესე იგი დიდი ხანია კალათბურთს უყურებ და ვინ არის შენი ფავორიტი გუნდი? ანუ ვის გულშემატკივრობა? გუნდი მოთამაშე, ინსპირაცია ვინ არის? კარგი იქნებოდა მაგაზე. ვინმე მიგიბაძავს თუ არა, ვინმე მაგალითად გაგიხდია თუ არა და ასე შემდეგ. ზოგადად გითხარი შენი გემოვნების შესახებ? სიმართლე გითხრათ, ეს სულ მეცულება, ხო ხდებით ეს საუკეთესო მოთამ, საყვარელი მოთამაშეები, საყვარელი გუნდები, ეს ერთი არასო სამყოლია ესე. მაგრამ ანუ სიმართლე გითხრათ, ერთი რო თქვა, არის ლებრონ. მაგრამ ანუ ყველა ლებრონი ფანი იყო. ხო. ყველა ლებრონის ფანი იყო, ამიტომაც მეთქი ან რაღაცნაირად მინდა რომ გასწავებული ვიყო და ანუ რა ვიცი, სიმართლე გითხრათ, აი ბენ სიმონსი მომწონს ძალიან, ჩემი აზრით. ვიცოდი რომ ბენ სიმონს შეეხებოდი, იმიტომ რომ გახსოვს ერთ პერიოდი ამერიკაში, არ ვიცი, მაგრამ საქართველოში გააჟღერეს თან შენ იმ გუნჩი თამაშობდი, სადაც ბენ სიმონსი და დიენჯელო რასელი თამაშობდნენ და რაღაცით მიგამგვანეს კიდეც. მგონი მაგ გუნდის ფანები, მაგ იყო რომელი გუნდი იყო? როგორ? Montford Academy. Montford. მაყურებელს შევახსენოთ, სეტონ ჰოლ ფაირაცის შემადგენლობაში ახლა სანდრო. ეს არის ძველი გუნდი და ანგრევს იქაურობას. კი, ანუ ბენ სიმონსზე ვიტყოდი, ძალიან მომწონს, ასევე ენთონი დეივისი ძალიან მაგარი მოთამაშე არის. სულ ვცდილობ, რომ ანუ მის სკაუტინგის ვიდეოებს უყურო, რომ რაც შეიძლება ბევრი ვისწავლო მის ფუტვორკზე და ასე ვთქვათ პოსტაპი. თან სულ ვითარდება, აი სულ ვითარდება დეივისი. კი, ანუ არ გაჩერებულა, რაც ლიგაში მოვიდა, თან რა ახალგაზრდა იყო მაგის მერე. ნამდვილა ძალიან დაიხვე, ძალოთ ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე არის ახლა ლიგაში. ამიტომ არის 27 წლის. კი, ძალიან მაგარი მოთამაშე არის. და ასე ვთქვათ, ძველი მოთამაშეები და მომწონს ტონი კუკოჩი, ადანა. ვა, ყველა ფერშეა, ძალიან მაგარი. კი, კი, ნამდვილა. ანუ შენ ვინც მოგწონს იდეაში, რაღაც ხრი შენ ინსპირაციის წყაროც არის. ზუსტად, ანუ კუკოჩიც არის ახლა შენთან რაღაც პარალელში არის, კი, ხო ესეა. კი, ანუ ვინც მოგწონს, ვცდილობ რომ რამენაირად ასე თქვა დაემსგავსო და რაღაცები ერთი სტილით ითამაშოს, ამიტომაც კი, ანუ ვიდეოები და ყველაფერი ალბათ გეხმარება, რადგან მომიდიხარ დარბაში, სულ ვცდილობ რომ იმიტაცია გააკეთო მაგათი მოძრაობები. პაატა, ერთი შეგრძნება არ გაგიჩნდა ეხა სანდროსთან მიმართებაში? მე რასაც სანდროს უსმენ, ეხლა მენტალურად იმდენად კარგად არის მომზადებული, შენ კომბის ფანი ხო არის? ყავი სანდრო და ანუ მენტალური სკილები კომბისგან ხო არ აიღე? იმასაც უკითხა, ანუ ძალიან ბევრ ადამიანს არის მის რამ ხელა როლს თამაშობს მენ, ანუ მენტალიტეტი, ანუ თლიანად კალათბურთიდან სპორტში, ხო ხდები? მენტალურად თუ ხარ სუსტი, მითუმეტეს სადაც მე მინდა წასვლა, ანუ ვერნაირად ვერასვლა, ხო ხდებით? ანუ სადაც შენ გინდა წასვლა, იქ შენი ცხოვრება იქნება კალათბურთი, მაგის იქი ცხოვრება შეიძლება ნაკლებად გქონდეს. ხო ესე 90% არაფერი არ მიდის შენ როგორც გინდა, ხო ხდებით? შეიძლება არ თამაშობი იმდენ სამდესაც გინდა, შეიძლება ვიღაცა შენზე წინდგას, რომელიც შენზე უკეთესია, ამიტომაც მენტალურად უნდა იყოს 100%. მაგალი პიკები ვერ ამართლებ ხშირ შემთხვევაში.